მნიშვნელოვანი სამი ქულა ავიღეთ ვიჯორჯიასთან. რთული თამაში იყო, მაგრამ ბიჭებმა მოვიკრიბეთ ძალები და მოუგეთ ვიჯორჯიას. ძალიან ბევრი მომენტი ჰქონდა ვიჯორჯიასთან, ისევე როგორც მანამდე მარტვილთან და სხვა გუნდებთანაც და ძალიან დასანანი ქულები დავკარგეთ იმ თამაშებში და შევეცდებით, რომ ეგ მომენტების რეალიზაცია გვაქვს პრობლემა და ეგ მომენტები გამოვიყენოთ შევეცდებით შემდეგ თამაშებში და ჩვენი მიზანი არის ჩემპიონობა და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ჩემპიონები გავხდეთ. რაც შეეხება ცხინვალს, ვეთამაშეთ უკვე თასზე, 2-0 მოუგეთ, არისო ეგეც იოლი თამაში. შემდეგ თამაშს ვთამაშობთ ისევ ცხინვალთან, ხვალ ვთამაშობთ ცხინვალთან. ისევ და ეგ ჩემპიონატის თამაშია უკვე. მანდაც შევეცდებით, რა თქმა უნდა, სამი ქულა ავიღოთ და შემდეგ ხვდებით ისევ ცხინვალს თასზე. და ვეცდებით განვამტკიცოთ ის უპირატესობა 2-0, რაც მოვიგეთ და გავიდეთ შემდეგ ეტაპზე. ფინალია ჩვენი მიზანი და იმ ფინალის მოგებაც.